მინდა მივესალმო ჩემს YouTube-ის YouTube არხის გამომწერებს, საზოგადოებას, რომელიც უბრალოდ უყურებს ამ ვიდეო ბლოგს, ვინც მოგვიანებით ნახავს და უპირველეს ყოვლისა მინდა გთხოვოთ, რომ გამოიწერეთ ეს არხი, გამომყევით ამ პლატფორმაზე და ხშირად გვექნება კომუნიკაციის საშუალება. დღეს დღევანდელ ბლოგში მე მინდა კომენტარები გავაკეთო ძალიან სამწუხარო ფაქტთან დაკავშირებით. პირველ რიგში ეს არის შემთხვევა, გულისადგენი შემთხვევა, საქართველოს პროკურატურამ შეწყვიტა სისხლის სამართლის ძიება პირველი პრეზიდენტის სვიად გამსახურდიას მკვლელობასთან დაკავშირებით. და რა თქმა უნდა, მოტივს არასახელებს, რატომ და რისთვის გააჩერა ძიება, იმიტომ რომ გონია, რომ ყველაფრის უფლება აქვს. მაგრამ ამას მე ცოტა მოგვიანებით დაუბრუნდები ამ ვიდეო ბლოგში. ცოტა მოგვიანებით. მანამდე ალბათ თქვენ ნახეთ ამ ბლოგის სათაური და მინდა გამოვეხმაურო ერთ ვერაგ ფაქტს, რომელიც ფოტოთი გადმოსცემს უსიტყვოდ. ყველანაირი კომენტარის გარეშე გვაძლევს ქართული რეალობის აღქმის უნარს, საშუალებას, უნარს და ფაქტს, როდესაც თითოეულ ჩვენგანს გვაქვს იმის უფლება დავინახოთ რა მდგომარეობაში ვიმყოფებით. იცით, მიმდინარეობს ევროპის ჩემპიონატი, იცით, რომ თითოეული ქართველის ყურადღება ამ კუთხით მიმართულია ფეხბურთისკენ, ზოგადად მნიშვნელოვანი თემა არის სპორტის შესახება, უყვარს მსოფლიოს და ქართველებიც გამოვირჩი არ გამოვაკლდებით ამ სიყვარულს ხო ფეხბურთის მიმართ, როდესაც ეროვნული ნაკრები თამაშობს. ეს არ არის ახლა ჩემი განსჯის და ჩემი ჩართვის მთავარი ასპექტი. მე მინდა რაზე ვილაპარაკო, იცი? ჩვენი საზოგადოების ფართო მასა გააღიზიანა ერთმა ფაქტმა რა, ბერა ივანიშვილის, ეს არის იმ ბაბუინის რა, ეს ზუსტად ბაბუინის პრიმატის შთამომავალი, ამას ვერ დაარქმევ, ადამიანურად ამ ხალხს ვერ გაუგებ, იმიტომ რომ ესენი არიან ცხოველები. შეიპარა გამოსაცვლელში, სპორტსმენების გამოსაცვლელში და იქ კვარაცხელიასთან და მამარდაშვილთან გადაიღო ფოტო ასე ჩამდგარი და აბა ბიჭებო წარმატებას გისურვებ. აი ჩვეულებრივი პოდლიაკი რა. და რატომ მინდა ახლა ამაზე ვილაპარაკო და გაგცემთ პასუხს იმ ხალხსაც, ვინც ასე გამოხალთ, აი შვილებს რატო ეხები და რაღაცა და რაღაცა რა. ჯერ რა არის იცით სამწუხარო, რომ ჩვენ ქართველები ვერ შევეგუეთ იმას, რომ ფეოდალიზმი ჩვენს ქვეყანაში დამთავრდა, ბატონყმობა აღარ არის. ეს ვერ გაგვიგია. მერე მეორე ამ პრივილეგიების მქონე ნაძირალამ, რომელიც აი ესე სამწუხარო და მართლაც გულსადკენი არის რა, რომ გამოდის ეს ახალგაზრდა კაცი და თავისუფლებას აძლევს, რომ აი ესე ცუდად, ესე შეურაცხმყოფელად, ესე ყველანაირ იმის გარეშე მივიდეს და ქართველებს წინ გადაახტეს მისტოლ ახალგაზრდებს და ესეთი რაღაცეები იკადროს და ესეთი დამოკიდებულება ქონდეს ზოგადად საზოგადოებასთან, საზოგადოების ფართო მასასთან და ეს არის სერიოზულად გულსადკენი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა არის, ძალიან ბევრი ადამიანი არის, ვისაც სურვილი იმისი, რომ მაგალითად კონდეს საკუთარ ნაკრებთან, საკუთარ ეროვნულ გუნდთან კავშირი. ამის უბრალოდ საშუალება არ გააჩნია რა. აი ამ პრივილეგირებულმა პრიმატმა, რომელსაც TikTok-ებში ხან ცნობილი კალათბურთელი უტენის ბურთს, ხანდახან ხდება ისე, რომ მაგალითად
რაღაცა სასწაულები ხდება ამას თანმართებაში. იმიტომ ეს არის მდიდარი ბიჭუნა და ამის კალათში ყველა ბურთი უნდა ჩაყაროს. ამას შეუძლია რა გააკეთოს, იცით? ბუნებაში არსებული ფიზიკური წესები უარყოს, დინების საწინააღმდეგო გოდიაროს, მაგრამ ნუ ამისთვის ყველაფერი მოსულ. აი დაახლოებით ეგეთი ფორმის რაღაცეები ტრიალებს და რა თქმა უნდა ეს არის ყველანაირად მიუღებელი. მასისთვის და საზოგადოებისთვის რა. მოგესალმებით ყველას, შემოკარგებო, ამ წუთას ვერ გიპასუხებ თქვენ კომენტარებზე, მაგრამ შევეცდები მოგვიანებით აუცილებლად გიპასუხოთ სათითაოდ. და რა მინდა იცით რომ თქვა, თან რა არის გამაღიზიანებელი, რა არის იცი ყველაზე მეტად, რომ ამ ფართო მასა ჩვენი ქვეყნის ფართო საზოგადოებამ აი ამ ნაძირალას კიდევ ვერ მიახვედრა თავისი ადგილი რა. მე საუბარი მაქვს ბერა ივანიშვილის პირდაპირ გეტყვით, ახლა რო გამოდის თავის პოსტებში, ბლოგებში, მარტო ის ივანიშვილის შვილია ესეთი, ჯერ ერთი გავიხსენოთ ვინ არის რა. მე მაგალითად ნაციონალური მოძრაობას რო უშვებდით იდინახო ესე სრულიად სიტყვის მნიშვნელობით გეტყვით, რომ მე არ დამინახია გულახდილად გეტყვით ბერა ივანიშვილი, რომელიმე ფრონტზე მდგარი, რომელიმე აქციის სათავეში მდგარი, რომელიმე შემტევად ან სიტყვით გამოსვლელი. არა, ჩვეულებრივ ბიძინა ივანიშვილი შვილი იყო მაშინაც და ემალებოდა 1000 კაცის ზურგს და ეს ადამიანი არსად არ ჩანს. მასზე უცხოსები, მასზე სუსტები, მასზე დაუცველები თავს აკვდებოდნენ იმის გულისთვის, რომ ეს ნაბოზრები ხელისუფლებაში მოსულიყვნენ რა. ჯერ ერთი დავიწყოთ აქედან რა, ის რომ ეს არავინ არ არის გარდა იმისა, რომ ივანიშვილის შვილია. ივანიშვილი სხვა თემა არის განხილვის, მაგრამ ეს ფეოდალური კასტის წარმომადგენელი, რომელიც თავისი სოციალური სტატუსით ყველგან სარგებლობს და რომ შეეკითხოთ მერე ვიღაცას, რომ ესო საბჭოთა კავშირი შიო გვაბრუნე საბჭოთა კავშირში, ბიძია, ფეოდალიზმი მაინც არისო და ეს არის ჩვეულებრივი ფეოდალი. აი თარხან მოურავმა რო თქვა, რომ მე ამის და იმის ჩამომავალი ვარ და მოდი და პატივი მეც და ახლობი და ასეთი ტიპია რა. ითხარით რა, თავიდანვე საუბარი მქონდა იმაზე, რომ რაღაცნაირ ფიზიკურ ფორმ კანონებს არ ემორჩილებიან რა, ესენი არიან ზი ადამიანები. გავიხსენოთ კარგად რა, ჯერ ერთი გამოტყნაურდა და ისეთი შეურაცხყოფა მოგვაყენა ყველას, ისეთი შეურაცხყოფა გვითხრა ყველას, რომ ესაო რა ქვიაო, ჩვენო ქართველებსო, თქვენო ქართველებსო, ესა უმადურების შეგრძნება გაწუხებთ, მამაჩემაო, თქვენო რუსული მონობიდან გამოგიყვანათ. ამის დებილი დედა შევეცი, მე ისტორიას მაინც არ ასწავლი, მილიონი თუ მილიონერი თუ ხარ, მაგრამ ასწავლი ისე ეთყობაში, რომ გინდა შენ რა განათლების პატრონი ხარ, ყველა ვიცით ეს და ყველასთვის ცხადია, მაგრამ ეს შენი შვილი ასეთი დებილი რო ყავს, 1000 გამправებელი დაწერს ახლა კომენტარს შვილებს რას ეხები და რას უნდა ეხებოდეთ. ვიღაცა ნარკომანები, მთელი ბანდა ნარკომანების ჯგუფი პოლიციამ რო დაიჭირა, ერთი მოწოდება გააკეთა თავისი ფეისბუქიდან, თუ არ ვიცი რა სისტემა აქამნაირი, საო პატეოს ამ ბიჭებს მხარს უჭერ, აბა ესო და ისო ძაღლების დედა შევეციო, თუ რაღაც ასე დაუძახა პოლიციას და მეორე დღეს კი რა, 2 საათში ეს ტიპები განთავისუფლებულები იყვნენ. და ვიღაცა გამოვა და ივანიშვილის შვილობაზე ილაბარაგებ, რატო ეხები კი რა, სარი უნდა გაგვერჩოთ რაკში და დედა უნდა მოგვეთქმა არც ეს წესიერ ქვეყანაში ესეთი ტიპი, როგორ პოლიციაზე და ძალოვან უწყებებზე მაღლა დადგებოდა. კაცო კაცი, ვინ შემიყლია ამნაირი ეს ბერა ივანიშვილი? ჯერ ერთი დააკვირდით, მილიონერის შვილია, მილიონები გააჩნია და საკუთარ ქვეყანაში ცხოვრების ეშინია. ერთბაშად ჩემსავით ვინმე თავზე დაესხა, მოკვლი დაემუქრა, გალახა არასწორად 10 კაცის დახმარებით, თუ რა? არა, ძმაო, საკუთარ ხალხში არ ეცხოვრება, იმიტომ რომ ეშინია. ეშინია ის, იცი, მამამისის მოჯმულის ეშინია, ყოველი ფეხის ნაბიჯზე დედის მუტელს რომ უტყნავს უბრალო კაცი. აი რისი ეშინია, გამიგე? და ხან და გადაკარგულია ბრაზილიაში, ხან გადაკარგულია რაღაცა სამხრეთ კორეაში და იმის იქეთაც წასულა, ამის დებილი დედა მოტყან რა. ეხლა იმის არ იყოს რა ქვია, ვაგიმეფო და გამოვა და
გოგეწულა წულაიასავით ვიღაცა დამიჭი ყლესაც ვერ მომჭამთ ძირში თქვენ დედა შევეცი მთელოკოცებო მთელი თქვენი შეგნებული პროჭობით გაგინებთ მარტო ამ ბერაიონიშვილს კი არ ვაგინებთ თქვენ ყველას ერთიანად გაგინებთ თქვენ ყველა ერთიანად მიუღებელი ხართ ჩემთვის და ამიტომ გეუბნებით ეხა მე ჩემთვის ნაკლებად მნიშვნელოვანი არის კონკრეტულად ეს სიმახინჯე რა ჯერ ერთი ხო აი ქართველებს ესეთი გამოთქმა გვაქვს რა არ გათეთრდების ყორანი რაც უნდა ხე ხო ქვიშითა რა ამ ყვარაცხელიას და იმ შორის ჩამდგარი რა ნუ თეთრი კი არის ეს დედამოტრული მარა თეთრი კი არა მცხნერის ფერია მამამისის წოდებით დასრული არ უნდა კონდეს იმის შეგნება რომ რაც ნაკლებად გამოჩდე მიდუბრო кайია შენთვის შედედამოტრულო და ვიღაცა იტყვის რომ ეს და სულ მკიდია ერთ ადგილზე მაგენის ქონების, მაგენის სტატუსის, მაგენის ფულის, მაგენის შეკვეთილი მკვლელის გამოგზავნების გამოგზავნილის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა. ჩემთვის რა არის ცი ნათელი, ჩემთვის ნათელია ის რომ სახელმწიფოებრივი აზრი აღარ არსებობს. მოუტყან ისეთი საქართველო, სადაც რომელი ქვეყნის პროკურატურასაც მისი დამოუკიდებლობის მომტანი პრეზიდენტის მკვლელის ძიება არ აინტერესებს. რა თმინდა მე ისეთი საქართველოა ეს ქვეყანა სადაც საქართველები ცხოვრობენ დღეს სადაც ზვიად გამსახურდიას მკვლელი არ იძებნება საქართველოა და მოტივი გაინტერესებთ თქვენ რატო შეწყვიტა კიდე პროკურატურამ ძიება იმის ამ საქმის მე გეტყვით თქვენ წესიერ მოტივს რატო შეწყვიტა იმიტომ შეწყვიდა რომ ბიძინა ივანიშვილი რუსეთის წარმომადგენელი რეალურად რუსეთის წარმომადგენელია ვინც მოკლა ზვიად გამსახურდია ვინც მოკლა ვინც ტყვია დააჭედა შუბში კაც რომელმა ჩვენ თავისუფლება და დამოუკიდებლობა მოგვიტანა აი ზუსტად იმ კლანის წარმომადგენელია ბიძინა ივანიშვილი და ხალხი რომელიც ირიბათ თუ პირდაპირ ებრძოდა ზვიად გამსახურდიას და მის ხელისუფლებას ეროვნულ ხელისუფლებას ავტომატით ხელში დღეს ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებაში არიან და იმუნებენ საქართველოს ირიბათ თუ პირდაპირ აბა ვინა ის კობალაძე, კობაია კობალაძე, რომელიც სამეგრელოს ძარცვავდა და ქურდავდა. აბა ვინა ის ყარყარაშვილი, რომელიც თავდაცვის სამინისტროში კარნახობს, დღემდე მოვლენებს როგორ უნდა განვითარდეს. და რა მარტო, კაცო, ვეტერანთა დეპარტამენტი თავის ჯიბის ხურჯინათ აქვს გახტილი და რასაკეთებენ მაგაზე ახლა ამ ბლოკში არ ვილაპარაკებ. და მისი შვილებისთვის როგორ აქვს კანონი მორგებული თავზე, საზიზღრობები ხდება. აბა ვინ მოკლა, ვინ ესროლა? ვინ წაგვართვა კაცი რომელსაც შეეძლოს რეალურად საქართველოს გამწყენებისკენ წაიყვანა ვინ არის დღევანდელი კობახიძის мама არ ებრძოდა ზვიად გამსახურდიას და ვინ არის დღეს ინჯიები და ესე პროჭები როზიან იქ თარხანმოურავის საშოდან გამოსული ნაბოზრები ყველა ზვიად გამსახურდიაზე ტყვის მსროლელი ნაბიჭვარია ეს არის გოგა ხაინდრავა ვინ არის გოგა ხაინდრავა რომელიც თავზე აზის რეალურად გელაპარაკებით აგერ ქართული ოცნების იდეოლოგი ნაბოზვარი ზვიად გამსახურდიას დაუძინებელი იმპერი და ტყვის მსროლელი და ეს ხალხი გამოიძიებდა ბიჭო ზვიად გამსახურდიას მკვლელობის საქმეს აი ეს არის რეალური მოტივი ზვიად გამსახურდიას მკვლელები ქართული იდეის და ქართული თავისუფლების იდეის მტრები იმყოფებიან დღეს სახელმწიფო სათავეში და ძალიან მიჭირს ამაზე ხმადაბლა ლაპარაკი რა როიცოდეთ ნებისმიერ მათ თქვენგან და უნდა უყუროთ აქ ჩვენ იმას ვიღაცა პრინციპერა ახალი სტატუსებით შეძენილი კვარაცხელიას და იმის გვერდზე ამარდაშვილის გვერდზე როგორ დგას და უნდა რომ თავი გაითეთროს ამ ჩაჯმულ ნაბოზვარს ამას სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით რა ეს ერთი და მე კიდე მეორე აქედან მოწოდებას გავაკეთებ და მის მინუს ყველამ კაცო მე ნაკლებად ახლა რაც არ უნდა გააკეთო საერთოდ ბევრჯერ მითქვია ეხლაც გავიმეორებ და კატეგორიული წინააღმდეგი ვარ რომ მოხდეს ქართული სპორტის პოლიტიზირება რაც დღემდე ხდება გულახდილად გეუბნებით არა მარტო კაცო სპორტის პოლიციის ჯარის ნებისმიერი საგანმანათლებლო სისტემის ყველაფრის პოლიტიზირება მიმდინარეობს და ზუსტად მე ამაზე ვლაპარაკო რომ პოლიტიზირება იმიტომ არის ცუდი რომ ზუსტად პოლიტიზირების პროცესის ითვალისწინების დაყოფას დაპირისპირებას აზრთა განსხვავების მიხედვით არა ჩვეულებრივ დიალოგს არამედ კონფლიქტს საზოგადოებაში ეს წარმოშობს ზიზღს და რო უყურებ რას ქვია არ არის ფეხბურთი პოლიტიზირებულია მაგრამ თავიდან ბოლომდე პოლიტიზირებულია და კალაძეს აქ ქართული ოცნებიდან იმის
ალოკაციური პრეტენზია, რომ ამა ეს უნდა აჯდეს ყველაფერს თავზე. და უყურებთ იქ რაღაცა კომენტარები დასვეს, ახლა გული მერევა რა, სრული ამ ბუდუსთან დაკავშირებითო, შენო რამეო ისეთიო გააკეთეო, ჟურნალისტი ეუბნება და იქეთ გამოეკიდა ჟურნალისტი, შენო რას ქვიაო, ეს იქეთ შეედავია, ქეთ შემო გაღმა შეედავი, გაღმა შემოგედავებიანო რა. ზუსტად ისეთი ვარიანტია. ახო მე ამასო როგორ ვიკადრებდიო, კაცო, ესო თქვენ ახართო ასეთი ბინზურებიო, ასეთი საზიზღრებიო და თვითონ თავს ბინძურად ართვლის სააკაშვილის დირკაში, რომ ენას უსვამ და ტრაკ გამოუხოცავ დირკას, რომ ულოკავდა და ისეთი მედლები აქვს მიღებული სააკაშვილისგან, როგორც არის ვახტანგ გორგასლის მეორე ხარისხი საბრძოლო ორდენი, რომელსაც მხოლოდ და მხოლოდ სამხედრო პირი უნდა იყო, რომ მიიღო დიდი სამხედრო ღვაწლისთვის ან აღა სამხედრო აღმშენებლობისთვის. და თვითონ ეს კაცი ბინძური არ ყოფილა თურმე და ეგერ დაურთხა ზურაბიშვილს, ეუბნება ღირსების ორდენი მიეცი ფეხბურთელებს. ვიცით რა არის, ახლა ყველა ვინც მიყურებს სწორად გამიგოს, ძალიან დიდი სიყვარულით ნებისმიერი ადამიანისთვის, ვით ჩვენი ერის ღირსებისთვის იბრძვის. ზოგადად ვამბობ ამას რა, იქნება ეს კვარაცხელია თუ იქნება ეს მიქაუტაძე თუ იქნება ეს ბუდუთ სხვა ვინც არ უნდა იყოს, გულახდილად გეტყვით რა. ყველას დიდი პატივისცემა, მაგრამ ყველას თავისი ადგილი აქვს სახელმწიფოს ცხოვრებაში. სახელმწიფო არის ჩვეულებრივი ორგანიზმი, როგორც ადამიანის სხეული რა. ვიღაცა ხელის ფუნქციას ასრულებს, ვიღაცა ფეხის ფუნქციას, ვიღაცა თავის ფუნქციას რა. არ შეიძლება ფუნქციების აღრევა მოხდეს. ფეხბურთელისთვის, ნებისმიერი სპორტსმენისთვის, ხო, არის დაწესებული სპორტული ჯილდო. და იმაზე დიდი ჯილდო, იმაზე დიდი ორდენი და მედალი არ არის, როდესაც ის თავისი შრომით, თავისი უფლით იმას იპოვებს. რა შვაშია, კალაძეს ვეკითხები აქედან, რატო უნდა კონდეს კვარაცხელიას თქვა უმაღლესი ბრწყინვალების ორდენი? რამე გააკეთა იმის გარდა, რომ ფეხბურთს თამაშობს, კარგი ბიჭია, ითამაშოს ფეხბურთი, გახლებ, მოიპო, გავიდა, გავიდნენ ევროპის ჩემპიონატზე, მიიღეს შესაბამისი სტატუსი, ღმერთმა გაუმარჯოს. რატომ არ უნდა გაუმარჯოს, მაგრამ იმაზე მეც რატო აკეთებ და რატო იყინებ ამ პროცესს თქვენ ზურა თქვენ მოყვანილ პრეზიდენტთან, ზურაბიშვილთან კონფლიქტის საგნად? ანუ ვინ მეც გააკეთებს, ვინ რას გააკეთებს, ვინ შეურაცხყოფას მიაყენებს ერთმანეთს ვიღაცის გამოს? როგორ შეიძლება ყველაფერი კაცო ბერკეტად აქციო სახელმწიფოში? ეს ნორმალურია? აი გეკითხებით, ახლა თუ რა ხდება, როგორც როგორი მედალოსანი გინდა გახადო, ან კვარაცხელი, ან დანარჩენი გუნდის წევრები, როგორიც შენ ახარ და როგორიც შენ გახადა სააკაშვილმა, რომ მოიპარე ვახტანგ გორგასლის მეორე ხარისხის ორდენი, და შენ გგონია, რომ შენ მაგის ღირსი ხარ, რომელსაც ატარებ, თუ ოდეს მგვეღირსა ჩვენ ქართველებს ისეთი სახელმწიფო, სადაც სახელმწიფო ჯილდოებს და მის ღვაწლებს აღნუსხავენ, გაკეთება ის კომისია, რომ უკან წაიღოს თავისი მედლები სახელმწიფო უღირსად გაცემული და უღირსად დაწინაურებული, როგორიც შენ ხარ, როგორიც შენ ბარეორი ხარ. შენ რა გაკეთებია? შესირო სირმანჯო, მე ყოფილვარ სირმანჯო. აგერ წერს ვიღაცა ანონიმი, ვიღაცა ქართული ოცნების ტრიუმფატიდან, რა გამიკეთებია? გულახდილად გეტყვი რა. მე პირადად მე რას თვლი, რა გამიკეთებია? მე შენ მაგაზე პასუხს გაქცე, მე ჯერ ვალი არ მომიხდია ჩემი ქვეყნის წინაშე. აი ამას გეტყვი. მიუხედავად იმისა, ჩემი გვარიდან და ჩემი სისხლიდან, ჩემო ჩმორო თანამემამულე, რომელიც იმ რუხი ქართველი კაცების რიგში დგახარ, რომელიც საკუთარ სახეს და გვარს ვერ ამჟღავნებს, ხო? ძალიან ბევრი აფხაზეთშიც დაიღუპა ომის დროს და ძალიან ბევრი სამაჩაბლოშიც დაიღუპა. პირადად ჩემ სანათესავოში და ჩემ გვარში, მაშინაც პატარა ბიჭები ვიყავით მე და ჩემი ძმა. სანამდე მივაღწევდით სრულყოფილების ასახს, სანამდე არ წავიდოდით სამხედრო არ მოვივლიდით, სანამდე არ დავამთავრებდი სამხედრო აკადემია, სანამდე 2008 წლის ომის ვეტერანი არ გავხდებოდი, სანამდე 2000 ზუსტად მაგომის გამო და განსხვავებული აზრის გამო სამჯერ არ დატოვებდი რეპრესიით შეიარაღებულ ძალებს, და სანამდე დაახლოებით 10 წელი არ ვიმსახურე მაგ უწყებაში. აი რა უნდა გელაპარაკო, მაგრამ ვალი არ მომიხდია. ძალიან ბევრი მეგობარი და ახლობელი დავკარგე იმ ომში. და ღმერთის ნებით და უბედითობით ამ ცხოვრების თუ ცოცხალი გადარჩი, ხო, შენ მადლობას ნამდვილად არ გეტყვი რა. აი ეს გამიკეთებია მე და იმედი მაქვს, რომ ღმერთი მომცემს იმის საშუალებას, რომ კიდე ბევრს გავაკეთებ. მაშინ ესენი ყველა თამაშობდნენ ფეხბურთს სხვაგან უცხოეთებში და საკუთარ ქონებას ზრდიდნენ. აი ეს ვის უკანალშიც ახლა იმყოფებით თქვენ. და ვიღაცის პირადი სპორტული მიღწევა ეს არ ნიშნავს იმისთვის, რომ შენი ქვეყნისთვის რამე გააკეთო. ცნობისთვის გეუბნები, ამაში იმ პასუხი გაგეცი და შენი სახით იმ პროპაგანდონურ ორგანიზმ, რომელიც
ქართველი ერის და ქართველი პენსიონერების ფულს იპარავს და შენაერთ ტიპებს აძლევს, რომ 300 ლარიანი კომენტარები წერონ. აი ეს არის რეალობა. და თუ მაგარი ტიპი ხარ, გადი და გააპროტესტე, აგერ სვიად გამსახურდიას მკვლელობის საქმე რო შეწყვიტა ქართულ მოუცნებამ, რატო ვერ აკეთებ ამას? ვერც ვერასოდეს ვერ გააკეთებ, იმიტომ მაგერ რო გააკეთო, კაცი უნდა იყო და ტრაგი უნდა კონდეს. სანამდე როცა გააკეთა ეს, სააკაშვილის ხელისუფლება, მაშინ გამოვიდა ცოტნე ზვიადიშვილი და შიმშილობა დაიწყო და მაგის გულისთვის მისცეს კიდე ამ საქმეს 30 წლიანი ვადამდე. არა, ახლა ფაქტიურად ცოტნეს მდგომარეობა როგორია? უმძიმესი მდგომარეობა. ცოტნე გამო შიმშილობას დაიწყებს. ეს ყველაფერი ბიზნა ივანიშვილმა მოაწყო და გააკეთა. წინასწარ დადგა ყველაფერი. ჯერ ცოტნე გაანეიტრალეს და მერე ამად გონიათ, რომ ზვიად გამსახურდიას ხსოვნას მოკლავენ. ვერ მოკლავთ ზვიად გამსახურდიას ხსოვნას, ზვიად გამსახურდია დარჩება გმირად. და მისი შვილი ცოტნე, პირადად ცოტნე დარჩება გმირად. მე იმაზე ლაბარაგი არ მაქვს, ქართულ ოცნებას რო უკვებს, მეორე ვაჟი მაგის მისინდისე იყოს. უნდა დაფიქრდეს ცოტა, რას აკეთებს. ზოგმა შთამომავალმა ზვიად გამსახურდიასი სააკაშვილის დროსაც კარგად იცხოვრა, მაგრამ ხო არიან ხალხი გამორჩეული? ცოტნე გამსახურდია, რამდენჯერ იყო ციხეში. ვერიტანდა ქართული ოცნება, ვერიტანდა პუტჩისტები, ვერიტანდა სააკაშვილის რეჟიმი, იმიტომ რომ მისი მამის გზაზე იდგა. ერისკენ იყო. და მოიშორა ასეთი მეთოდით. ეს არის ჩვენი დღევანდელი რეალობა. და ვკითხულობ აქ, რომ საზიზღარ ინფორმაციას ვიღებ ჩემი ქვეყნიდან, აგერ პროფესორი კაცი მოკლული ნახეს, ერთი კვირა თუ სამი დღე ეძებდნენ. და ვიღაცას უკვირს, მე იტყვის, რომ ესაა ხო ჩვეულებრივი მოვლენა არის, უბედური შემთხვევა არის. და აი უბედური შემთხვევა, შარაძე უბედური შემთხვევა, გამსახურდია სუიციდისტი. ამათ რო უყურო რა, რატო ამათ თავებს არ ხდება უბედური შემთხვევები, რატო ამათ შვილებს არ ემართებათ უბედური შემთხვევები, რატო სულ ქართველი ერის ინტერესს ჭირს უბედურება? ეე, ძალიან მარტივ შეკითხვებს გისვამთ და მოგიწოდებთ ფიქრისკენ, მე თქვენ არაფრისკენ მეტისკენ არ მოგიწოდებთ, თორემ მე ძალიან კარგად ვიცი საქართველოს პოლიტიკური მდგომარეობა დღევანდელი როგორ არის და უახლოეს მომავალში როგორი გვექნება. ისიც ვიცი სასურველი როგორი არის, როგორი უნდა იყოს, მაგრამ რას იზამთ? ნებისმიერ საგააჩნია აზროვნება თავისი. პასუხი გამცეს ახლა ამ ივანიშვილის, ამ თეთრი ბაბუინის, პრიმატის, ამ ვითომ პრინცის რა. ეს ისინი რო აქ, რა ქვია, კაპრიზები რო აქ. ახლა ვისთან გადაიღებს სურათს? ახლა აღარ იღებს ახლა პრეზიდენტთან სურათს, აღარ იღებს. ეს ის ტიპი არ არის, თავისი მამის ტრაგის მოკველებს რო ავალებდა საკუთარი თანატოლების ცემას იმის გამო, რომ Facebook კომენტარები იყო ცუდი დაწერილი? ეს ის ტიპი არ არის? ეს არის მწარე რეალობა. ეს არის აი ესეთი კაცის შთამომავალი. აკეთებს მერე განცხადებებს, როგორი კარგია მამამისი. მადლობთ ყველას დადებითი პოზიციებისთვის, ყველა კომენტარს ვერ წავიკითხა. მოგვიანებით გადავხედავ აუცილებლად და რომელს თვაში მოხდება შეიძლება უპასუხო კიდევაც რა. ეს მინდოდა მეთქვა. ძირითადად ეს მინდოდა მეთქვა და რაც შეეხება გამსახურდიას საკითხს და გამსახურდიას იდეასთან ბრძოლას. იცით რა არის? ქართულ იდეას ებრძოდნენ დიდი იმპერიები. ყოველთვის ებრძოდნენ დიდი იმპერიები. მაგრამ ყოველთვის იმარჯვებდა იდეა, ყოველთვის რაღაცნაირად გადაურჩებოდით, ყოველთვის ქონდა იმის განცდა, რომ აი გაგვეძლო ამ სირთულეებისთვის. დღეს ებრძვიან ამას. სერიოზულად ებრძვიან ამას და ჩაფიქრებული არის ძალიან ბიმზური რაღაცა ივანიშვილის მიერ. ამ დიდო აჭარის მიერ. ჩაფიქრებულია უბინზურესი ავანტიურა ქართველი ერის წინააღმდეგ. ეს არის დამატებით არჩევნების მოპარვა და დაწყება ძალისმიერი მეთოდების. მე 5 წლით ადრე გამისწორდა ეს რეჟიმი ფიზიკურად. მაგრამ არც ერთი პარტიის წევრი არ ყოფილა, არასდროს არც ერთი პოლიტიკური პარტია ჩემთვის მისაღები არ ყოფილა, არც ერთ პოლიტიკურ პარტიას არ უკრავდი თავს. უлахტილად გეუბნები თამას.
ჩემთვის რეალობა და რეალიური განსაზღვრა იყო ქართული ერის უბედურება. და მე ამაზე მქონდა სულ ლაპარაკი და ამაზე მქონდა სულ დიალოგი, რომ ესეთი რაღაცა არ უნდა მომხდარიყო. და ეს აღმოჩნდა მიუღებელი ქართული ოცნების სპეცსამსახურისთვის. და იმ სპეცსამსახურისთვის, რომლის ხელმძღვანელის მოადგილეც დღეს ჩვენ გვიმტკიცებს იმას, რომ ჩვენო ვიცით აგენტები ვინ არისო. აი ბატიაშვილი ამბობს, მაგალითად ასე განსაზღვრავს ის. ჩვენ ერთად ვიცით ჩვენო ქვეყანაში ვინ არიანო მტრები და აგენტებიო, მაგრამ ჩვენო მათო არ ვიჭერთო და კონცერტებს არ ვაწყოთ. თქვენ წარმოგიდგენიათ რასთან დაკავე, რაზე გვაქვს შეხება, რასთან გვაქვს საქმე? ჩვენ მართლობაში გვიზის ადამიანი, რომელიც აცხადებს, რომ მე ვინცი ვინ არის და მას აქვს მიცემული იმის კანონდებრივი უფლება, რა თქმა უნდა შეაჩეროს ეს ყველაფერი. და ის აცხადებს, რომ მე ვიცი ვინ ღუპავს საქართველოს, მე ვიცი ვინ ღუპავს ქართველებს, მაგრამ მე არაფერს არ ვაკეთებ. თქვენ იცით ეს რას ნიშნავს? ეს არის ის, რომ პირდაპირ ქართველებს დედის ტრაკია კინოპირში. ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანებმა გაატარონ საკუთარი ქვეყნის და საზოგადოების ძირგამომთხრელი ადამიანის თანაცხოვრება, შეგნებული თანაცხოვრება იმ საზოგადოებაში, სადაც ისინი არსებობენ. არც ერთი ქვეყნის მართველი ამას არ დაუშვებს. აი რატომ გვჭირს ჩვენ უბედურება? აი რატომ ვართ ჩვენ ყველაზე დაცემული ერი დღესდღეობით რა? იმიტომ რომ ჩვენ ამას ვითმენთ. და ბევრი იტყვის, ვითმენთ, აბა სხვა გზა არა გვაქვს. სიცრუის არ მიღებით იწყება, სიმართლის განდიდებით იწყება თავისუფლება. და დამოუკიდებლობა არის კიდე მთავარი. მარტო თავისუფლება არა. და თუ დამოუკიდებლობასთან ერთად გაქვს თავისუფლება, მაშინ ხარ წარმატებულად ძლიერი. და არა ისე რა, ცალკე დამოუკიდებელი რო გინდა რო იყო და ცალკე თავისუფალი. მასე გიჟით თავისუფალი არის. შენ დამოუკიდებლობა მითხარი. რომელ დამოუკიდებლობაზე არის ლაბარაკი ქვეყანაში? ტუალეტის ქარხანა არა გაქვს. ტუალეტის ქარხანა არ აქვს და ვიღაცას ეგონა, რომ ეს მილიარდელი მოვიდოდა, ბიჭო. ეს მილიარდელი მოვიდოდა და ეკონომიკურ ცხოვრებას და ეკონომიკურ ბალასტს აწევდა ემისი საზოგადოების. იაფ ფულზე ლაპარაკობდა და 1000 მამაძაღლობაზე და ამ საცოდაუმა ერმა დაიჯერა. რატო? იმიტომ რომ გათავისებული არა აქვს ეს სახელმწიფოებრივი ცხოვრების ბილიკები, როგორ იზრდება. აგერა ვიღაცა რუსი მიწერს დიმა. იუდა შევეთქობა თათარია რა. ты читай много говоришь. ма бев იკითხეო ბევრს ლაპარაკობ. я уже дочитался. а тебе я могу сказать, что иди ты нахуй, дима. не дави сицарца მეკითხა, რაც უნდა რაც წავიკითხე. ვინ მოვიყვანოთ სათავეში ისეთი, რომ ხალხს იფიქროს და არ გაყურდეს? ტატო ბაგრატიონი. დიდი ეჭვმება რა შე ბატონ ტატო ბაგრატიონი იყო, მაგრამ შეკითხვა სწორია და გიპასუხე მაგას. ვინც არ უნდა მოიყვანოს სათავეში, თუ არ აკონტროლებს, ხო შეიძლება გაყურდეს. მაკიაველს, იტალიელ პოლიტიკოს, მოაზროვნეს, მეცნიერს, აქ ასეთი სწორი ფრაზა ნათქვამი რა: ხელისუფლება რყნის, აბსოლუტური ხელისუფლება აბსოლუტურად რყნის. აი ესეა რა, ხელისუფლებაში რომ მოიყვანე და დასვი. და დღეს კაი კარგად ლაპარაკობდა და შეხედე რომ ხვალ ცხოვრების წესი მისი სხვა არის, ხო? რატო არ გაგიჩნდა იმის სულული გამოხვიდე და უთხრა, რომ შენ ესე ვერ გააგრძელებ? არა თუ მარტო უთხრა, არამედ შენ ისე უნდა მოიქცე, რომ იმას ისე ვერ გააგრძელოს. და მისი სამაგალითო წიხლი
შემდეგი ხელისუფალისთვის უნდა იყოს როგორც სარკე, როგორც დოქტრინა, ქცევის, როგორც წესი და რეალია. რო ასე შეიძლება, რო ასე გზიდან გადახვევის ფორმაა ეს და ამის გულისთვის მომთხოვენ. კანონი რა არის? რა არის კანონი? აი ნებისმიერ თქვენგანს ვეკითხები, რა არის კანონი? კანონი არის ნორმატიული აქტი, რომელსაც იღებს უმრავლესობა, გარკვეულ შემთხვევაში უმცირესობაც დაბალანსებულად და მიიღება ეს და მას აქ კანონის სახე, ხო? და ამ კანონს აქ თავისი ვალდებულებები. როგორ შეიძლება კანონი ვიღაცისთვის იყოს პრივილეგია, ან ვიღაცაზე მორგებული იყოს კანონი? რა შეიძლება ესეთი იყოს? მაგრამ არსებობს დემოკრატიულ საზოგადოებაში ორი ფორმა მართვის და კონტროლის. ეს არის სახელმწიფოებრივი და ეს არის საზოგადოებრივი. მორალური ფორმები. რა ვიცი ბატონო, დათო თქვენზია გადასაწყვეტი ძმაო. ჯერ ერთი გულახდილად გეტყვით რა. სანამ ბევრი ქართველი ხმას არ ამოიღებს რა, სანამ ბევრი ქართველი შეტევაზე არ გადმოვა, მანამდე არაფერი არ იქნება რა. ამ ხელისუფლებამ იცის მისი ძალაუფლების ანატომია, რაში მდგომარეობს ეს სუსტ საზოგადოებაში. არ გამოდიხარ სათანადოდ. რამდენი ახლა ვინმე გამოვიდა, არ ვიცი, მე შევხედე, ნაციონალური მოძრაობის საფარქოში გამოვიდა ყველა. ნაციონალობის იღლისუნით ყარდა ყველაფერი. რა ვიცი, ნანუკა ჟორჟოლიანის ლობიანისტვის და ხაჭაპურისტვის გამოსულხარ თურმე ბარეული. ასე გაიგო ეს მასალა. უყურებს ახლა იციან რა. ყველა ახალი კარგად დაიწყებული ძველია, ნუ ნდობის ფაქტორი არ აგავთ. და ეს არის და ეს არის რა. აგერ ახლა სომეხი შემოგვეპარა ამის დედა შევეცი ვიღაცა ვლადმან და ზუსტად გეტყვით რა კანონი. ნახე რა წერს ეს დედა მოთხმული რა. კანონი ისაა, რომ ზედმეტი ვერ აიღო შენ თავზე, შენ ნაბოზბარო სომხებს როგორ მოიხსენიებდი, ცუდათო რა. სადა თუ არ მნახო შენ დედა შევეცი, ჯერ ერთი დავიწყებ აქედან და მერე მეორე მომისმინე. აგერ ჯერ ერთი მე აპრავდანიას არასდროს არ მივცემ იმ დედა მოტყნულ სომხებს, რომლებიც აფხაზეთში ბაგრამიანის სახით შენი სომეხი დედის პირი რომ მოთხა შენ ქართველებს თავს აჭრიდნენ და ფეხბურთს თამაშობდნენ. სომხები ქართველების ნასახლარები ნასახლარებზე რო ცხოვრობთ აფხაზეთში და აი იმ სომხების დედა შევეცი რა, ვინც გიზით იქ სასომხეთში ხელისუფლებაში გაეროში ჰუმანიტარული მისია სადაც ტრიალებს რა, რომ ყოველთვის ქართველი ლიტოლვილების დაბრუნებაზე აფხაზეთში და ცხინვალში საწინააღმდეგო დაძლევდით ხმა, შენ ნაბოზვარო რა, გნახავ კი რა დედას მოგიტყნავ სადაც გნახავ. თუ მაგისტრაკი გაგაგერე ვარ და მოდი და ნახე. მარა დედა მოგიტყალეთ საქართველოში სომხეთის საელჩოსთან და არ დამცალდა თუ არა ვირთხასავით გამოგიგდებდით იქედან თქვენ სამხედრო ატაშეს ჩვენ დანახვაზე დედამისის ტრაქში რო შეყო თავი და მე იმ ხალხს არ ვეხები რა ვინც ეროვნებით სომეხია და წლების მანძილზე ქართულ ერთთან ცხოვრობს და ითავისებს ჩვენ ტკივილებს და 1000 წელი ბოდიშს არ მოვიხდი, იმიტომ საბოდიშო არაფერი არ მითქვია, მაგრამ პატივისცემა იმ დაღუპული სომხების მიმართ, ვინც საქართველოსთვის თავი გაიღეს რა ნებისმიერ ომებში. და უშუალოდ მე ბევრი სომეხი გადამირჩევნია. მაგალითად ერთ-ერთი შეერაღებს და ტექნიკის ბაზაზე თვითმკვლელობას გადავარჩინე, როცა მეორე სომეხი უკეთებდა ზეწოლას იქ. და ეს ყველაფერი დოკუმენტებში დევს. მე ადამიანურ დონეზე არ დამხავს ეგ საუბარი, მაგრამ თქვენი დედა შევეცი რა, აი შენნაირი ნაბუზვარი სომხების. ორი დღის წინ თუ სამი დღის წინ აფხაზების რაღაც კალათბურთის ნაკრები რო დაპატიჟეთ იმაში ერევანში და კალათბურთი ითამაშეთ და ცდელობა რო გაქვთ თქვენი დედა მოთყარ იმას ქნათ რა ქვია სახელმწიფოებრივი შტრიხები რო შემატოთ რა ამ აბსუებს რა,
თუ სათამაშო არის, ეს მე საერთოდ ნებისმიერი სპორტული შეხვედრის წინააღმდეგი კი არა ვარ. მაგრამ თუ სათამაშო არის, იქ ხო კალათბურთი ერთი თბილისში ითამაშო. და მერე მეორე, ხო? იმ სომეხის დედა შევეცი, რომელიც ვიღაცას გაუპრავებს ქართული მიწის ტერიტორიულ ოკუპაციას. შენ დედას შევეცი მე, ვინცა ხარ. წყნარად იყავით მაგ. რაკები დააყენეთ, თორა ის მაგისტრალი, რომელიც გყვებავთ, ხო? დარჩებით მის გარაში და ყალე ჩაიდებით მერე პირში და წუწნეთ მაგ სომხებს. ეგ არის რეალია. იმ სომხებს ეხება ეს, ვისაც ჩვენი ქართული გულახდელი მასპინძლობა, კაცობა, გვერდჩიდგომა და გაგება, ხო, სულ ერთ ადგილზე კიდია რა. თორა ჩვენ გვყავს ქართლის დედა აგერ და რეალობაში ვიცით რა, თქვენაერ პროჭებს, ვინც მოდის გულანთებული, ვინც მოდის კაცურად, კი გვაქვს მაგისტვის ფიალა ავსებული და თუ არა და ხმალიც უკავია იმას ხელში და შენ არ შემხებ ჯერ ტრაქში უნდა გათხარო შენი დედა მოტყან მაგი. ყოველთვის ესე პოდლები, ბოზები, დედა მოტყნულები როგორ ვიჩენდით ამ ამდენ ჩათალახობას. სანამდე მართლა ემეთი ცეცხლი და მახვილი და რა კეპავდით. რამდენჯერ ჩვენი ისტორიის მანძილზე აბა გადაავლეთ თვალი. რამდენჯერ გუშველია, რამდენჯერ დაგხმარები ვართ, რამდენჯერ გვერდში დაგდგომი ვართ. თქვენ ყოველთვის პოდლობდით თქვენი დედა მოტყა. იმ პოდლებს ეხება, ვინც პოდლობდა იქ. და კიდე ერთხელ ვამბობ რა. ფაქტები შემიძლია დავდო, რომ მე პირადად როგორც ერთი ადამიანი გადავფარები ვარ ადამიანს და ეროვნებისთვის არ მიმიქცევია ყურადღება. მე თვითონ ყავს კიდე ვამბობ რა. სომხები გადარჩენილი მკვლელობას თუ თვითმკვლელობას ბევრჯერ და აგერ არის ეს დოკუმენტები საქართველოს პროკურატურაში. ნებისმიერ შეუძლია გამოიტანოს რა კარაპეტიანის საქმე და ჩახედეთ და ნახეთ. ვინც ხმა ამოიღო ყველა გააქციეს ქვეყნიდან. იბადონ. იმიტომ რომ საქართველოს სიმართლის თქმა დანაშაული არის. მნიშვნელობა არ აქვს მაგას როგორ იტყვი. თუმცარეთ იტყვი მით უმეტეს. ქართულმა ოცნებამ გამოაჩინა თავისი მოძალადებრივი ხასიათი. ქართული ოცნება ეს არის ხელისუფლება და მოძალადებრივი ხელისუფლება, რომელსაც შეუძლია ძალიან სასტიკად დაამყაროს ბრჭყალებში წესრიგი თავისი პოლიტიკური კრიმინალური ძალაუფლების შესანარჩუნებლად. ძალიან ფრთხილად იყავით. ძალიან ფრთხილად იყავით. თუ სამაგალითოდ არ დაისაჯა დღევანდელი რეჟიმი ქართული ოცნების ჩემოკარგებო, არაფერი არ გამოგო. ქართული ოცნების ეგრეთ წოდებული მამამარჩენელი ყველამ ვიცით რა, საბოლოო ჯამში სადაც გაიქცევა რაღაცა ჩაძაღლდება ნესტიან რუსეთში, ან პეტერბურგში, ან ციმბირის, ან მოსკოვის რომელიღაცა ზაგოროდიეში და დაუდგემენ და დაადგამენ მერე კათლილ მარმარილოს გულზე და დამთავრდება ამით ყველაფერი. ეს იქნება კანეც იმისი და ქართველი ერის ბედი ძალიან ტრაგიკულია და ძალიან მძიმე არის. ჩვენ გვაქვს შანსი იმისი, რომ ერთხელ და სამუდამოდ გავინთავისუფლოთ თავი ამ არჩევნებზე. ჩვენ შეუძლებელი უნდა შევძლოთ, ჩვენ არც ერთ პოლიტიკურ პარტიას არ უნდა მივცეთ ჩვენი ბედი ხელში. ჩვენი ბედი თვითონ უნდა ავიღოთ ჩვენ ხელში. იმიტომ რომ დაგეგმილი არის ამ არჩევნებზე სერიოზული ავანტიურა. ორივე მხრიდან, ნაცების და კოცების მხრიდან. და უკვე მოთამაშეები ნანახი ყავს ქართულ ოცნებას. ეს არის თარხალმოურავი, ერმაინაშვილი, ეგრეთ წოდებული ალტიმფო, მორგოშიები, ამათი ალიანსი. ჩვეულებრივ მოღალატეთა ალიანსი. და იგეგმება ქართულ საზოგადოებაში სერიოზული სისხლიანი გარჩევების სერიები. რომ ქართული ოცნება მერე ჩადგეს მომრიგებელ მოსამართლედ ნაციონალურ მოძრაობასა და ქართულ ოცნებას ამათ შორის, ამ ეგრეთ წოდებულ პროჭების ალიანს შორის. ერთი და იმავეზე ჭუჭყიანი ადამიანები და ძალები არიან. ეს აუცილებლად დაიწყება, ეს პროცესები გარდაუვალია. ეს აუცილებლად მოხდება. სექტემბრის თვეში ჩვენ მივიღებთ ძალადობის სერიებს.
ეს პროცესები უკვე შეთანხმებულია სახელმწიფო უშიშროებასთან. გეუბნებით, ძალიან მძიმე თემა არის თვითონ უშიშროების საკითხზე ლაპარაკი. ეს საერთოდ ძალიან სპეციფიური თემა არის და მე რო ამაზე ვილაპარაკო, ფართო მასა ვერ იგებს ამას. ერთ დღეს ალბათ ვეცდები უფრო შვიდად მწყნარად გადმოვცე, ყველაფერი დეტალურად მივაწოდო ეს რა. ფართო მასებს საზოგადოების, მაგრამ ესე არ გამოვა. ესე არ გამოვა. რო ამას ყველაფერს თავი ავარიდოთ. ეს ყველაფერი ერისთვის საწინააღმდეგო სცენარები იგეგმება იქ და თანხდება მერე ადებს ყველაფერ ამას რეზოლუციას ბიძინაევანიშვილი. ძალიან მძიმე შემთხვევებია. ძალიან მძიმე შემთხვევებია. ხო და მე გეუბნებით, კიდევ ერთხელ გეუბნებით ამას მოგესალმები თათარისტანიდან, მოგესალმები მეგობრო. დაიწყება ეს სისხლიანი გარჩევები და ამ გარჩევებს თავის დროზე თუ არ აღეკვეთ, თუ არ მიეცა საზოგადოებრივი შეფასება, ხო? ეს ყველაფერი მიეყვანს ერთ სამოქალაქო ომის დუნემდე. განსაზღვრულია ეს. იციან ქართულმა უცნებამ ძალიან კარგად იცის, რომ ნაც მოძრაობას იარაღი აქვს მიწაში დაფლულ. ეს ყველამ ვიცით. ქართულმა უცნებამ კი არა, მე ვიცი ეს, რომ ნაციონალურ მოძრაობას აი ჩვენი ოფიცრებზე, ჯარისკაცებზე, სერჟანტებზე მოპარული იარაღი 2008 წელს მიწაში აქვს დამარხული. მერე რატომ არ ხდება ამაზე დღემდე რეაგირება? იმიტომ რომ პუტჩისტებს ესა სცენარი არ ჭირდებათ. პუტჩისტებს ჭირდებათ გლობალური არეულობის დროს ცეცხლი. პასუხი ცეცხლით და სისხლით. აი ამ ყველა ამ ქაოსში აქ როგორ გიწრა, როგორ შეიძლება ამას უწოდო უქროს გამოცდილება, მაგრამ აქ იმიტომ რომ ძალაუფლების პიკს ზუსტად მაშინ გრძნობენ, როცა ქართველი კვდება ქართველის ხელით. ესენი მაშინ არიან ყველაზე ძლიერები და აქტიურები. კობა კობალაძე აქედან მხრიდან, აი ეს პუტჩისტები მაგის ბუნაკში ვინც არიან, იქეთან მხრიდან ვინ თქვენ რო გონიათ რომ სხვა არის, დევი ჯანგოტაძე შვიად გამსახურდიას 20-ის ქვემეხს რო ესროდა პარლამენტში, რომელ კაბინეტში იყო, იმას თუ დავარჭო ფაგედანო ეს ნაბოზვარი დედა მოთხოვლი. და გიკითხებით მე თქვენ, რისთვის არის ეს ხალხი, რო არის რისთვის ემზადება ეს ხალხი, რო ემზადება ეს კობალაძე მაგალითად სისხლის მსმელი, ქართველის სისხლის მსმელი, კიტოვანის მარჯვენა ხელი იყო, მისი ძაღლის გამსეინერნეველი იყო ბომბორო ერქვა ზედმეტი სახელი კლიჩკა. და იმას იქეთა მხარეს ის რო არის, რა ქვია, დევი ჯანკოტაძე ზანგის მაპატიეთა ზანგის ყლე რო ქონდა ზედმეტი სახელი ბომბორა აქეთ და იქეთ ზანგის ყლე ჩვეულებრივ თამაშ დამოკიდებული ტოტალიზატორჩი კი ნაბიჭვარი ქურთი, ის ქართველი არ არის ის. აი ამათ შორის მოხდება ეს პროცესები, ამათი იმედია საბოლოო ჯამში. მაგრამ ქართული ოცნების ხელისუფლებას აღარავინ არ ცნობს საერთაშორისო საზოგადოებიდან. ეს უნდა იცოდეთ ყველა. ქართული ოცნების ხელისუფლებას არავინ არ ცნობს. ის იქნება დე იურე ხელისუფლება. ქართული ოცნების ხელისუფლებასთან არც ერთი სახელმწიფო არ დაილაპარაკებს, არც ერთი ცივილიზებული სახელმწიფო. ესენი გახდებიან როგორც ჩრდილო კორეა, როგორც აზერბაიჯანში ერთი და იგივე ლიდერია სულ. აი და ახალოვნებით ეგეთი სახელმწიფო სტილის მართველები იქნებიან. უნდა იცოდეთ იქ საქართველოში რა მოხდება. მოხდება ეს სცენარი. რამდენად გვაწყობს ეს ჩვენ ქართველებს, რომ ასე განვითარდეს, მე არ ვიცი. ნებისმიერ თქვენგანს ვეუბნები, რომ გადახედო სამ სცენარს, რამდენად მისაღებია ეს ყველაფერი. ამიტომ ვამბობ, რომ ნებისმიერ ანომალიას უნდა დროული პასუხი, აი თუნდაც აი ამ ოლიგარქის შვილი, რომელიც დღეს თავზე აჯვამს მთელ საზოგადოებას თავისი პრივილეგიებით, რა. ხო, პრინციპერა. უნდა გამოვიდეს საზოგადოება, მას არ უნდა მისცეს ამის უფლება. იმიტომ რომ ეს დაუშვებელია. ეს არის წარმოუდგენლად მიუღებელი ფაქტი. ეს არის ღალატი, ეს ამის მოთმენა არის სულში ჩაფურთხება ნებისმიერი ადამიანისთვის და ქართულის რამდენ მამას აყოს რომელიც უნდოდა ვთქვათ აი ამ ბიჭებთან მიეშვათ, ხო? და აბა გაბედე და მიდი შენ იქ.
Άρα, იმისთვის, რომ ესეთი სურათი გადაიღო, შენ უნდა იყო ბიძინმანი შვილი შვილი, ყველაზე მცირე. Და ახლა აქედან მეტყვი, მე ახლა არ მინდა კიდე ამ დეტალებში ჩავიძირო რა, და კონსპირაციის თეორიებზე ვილაპარაკო და რაღაცა რა, სპორტის პოლიტიზირება გულზე მხვდება. აქედან იმ კვარაცხელიასაც ვეტყვი, იმ მეორე ვაჟკაცსაც ვეტყვი რა, მნიშვნელობა არა აქვს ად რომელ ბურთს აგორებ. Თუ შენ შენი ერის წინააღმდეგ აგორებ თამაშს, სხვა ქვეყანაში შეიძლება მაგალითები იყო, მაგრამ შენი საზოგადოებაში გახდები ნოლი. მე იმას კი არ ვამბობ, რომ კასთან სურათი არ გადაიღო, მითუმეტეს რომ გადგება და გაგიღიმებს პროჭული სახით, ხო, უნდა დადგე და გადაიღო სურათი, მაგრამ იმის იქეთ, თუ ეს ყველაფერი არის ქართული ოცნების ტრაგის ლოკვა, მნიშვნელობა არა აქვს რა. მნიშვნელობა არა, გამოჩნდება კიდე, დავინახავთ რა, ეფემერული არაა ყველაფერი, ყველაფერს თავისი ტაქტი აქვს. Та შევხედავთ კვარაცხელიასთან მიმართებაში ქართული ოცნების მეხოთმეობა და აფილირება ქართულ ოცნებასთან, ხედავთ რომ ეს არის რა, სამწუხაროც არ უნდა იყოს, არის რა. Да არ მინდა რა ამ თემაზე ვილაპარაკო, იმიტომ რომ უფრო ნაციონალურ ინტერესს ვატარებ წინა ამხელა ჩემპიონატები, ამხელა ის ნამდვილად არ მინდა აქედან მე შევეხო. ის რომ ბერა ივანიშვილი მივიდა და აფილირდა და თავის გათეთრებას ცადა, მე არ მინდა რომ და ვიღაცის გინება და ლანძღვა დავიწყო, თუნდაც იმსახურებდეს ამას რა. თავს ვიკავებ ზუსტად ამიტომ. მაგრამ რეაქციის გარეშეც ვერ დავტოვებ რა ყველაფერს. არასწორი იქნება ამ ყველაფერს რეაქციის გარეშე დატოვებ. მიუღებელი იქნება რა. ყველაფერს უნდა თავისი პასუხი გაეცეს, თავისი ყველა საგანს თავისი დანიშნულება აქვს. არ შეიძლება რა ასე ითმინოს ერთმა ხალხმა, საზოგადოებამ და ნორმალურად მიიჩნიოს ეს ფაქტი, რომ აი დღეს მოვა დედას გიტირებს, ნარკომანს გამოგაშვებიებს, მის თანატოლს მამამისის ვიღაცა შნირებით გალახავს, მე გამოვა აქ და ქართველი კაცის ღირსებაზე ილაპარაკებს. ნახეო არის საქართველოს დედის მუტელს აგინებს ბიძინა ივანიშვილს, მის შვილს, მის წოლს, მის შთამომავალს და ყველას აბსოლუტურად. ნახევარი საქართველო 2,800,000 კაცი გაყრილი ემიგრაციაში და მათ შორის მათი უმრავლესობა ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ. ვერ მოჭამოთ ვერავის ერთი ადგილი, თქვენი არავის არ ეშინია. მე სხვა რაღაცის მეშინია თქვენ. თქვენ არ შეასრულოთ თქვენი გეგმები, თქვენი სისხლის მიერი გეგმები. აი ეს იყო მათი მხრიდან, ესე იგი რა არის, უბედურების მიყიდვა საზოგადოებაზე, უბედურების მიყიდვა საზოგადოებაზე, ესე მწარედ, ასე მიუღებლად, როგორც ეს ჩაიდინეს რა ამ ნაძირლებმა, ქოცებმა რა. ასეთი ფაქტი მსოფლიოში ძალიან იშვიათად, ასე კლასიკურად ვინმეს გაიკეთებიოს, როგორც გააკეთა ეს ბიძინა ივანიშვილი. ძალიან არასწორი ფორმა არის ეს ურთიერთობის და ყოფის. ეს დანჩენი თქვენ თვითონ გაიაზრეთ და გადაწყვეტეთ. დაგემშვიდობებით, ჩემო კარგებო, მე ვფიქრობ დღევანდელი ჩემი ვიდეო გამოსვლა ასახავდა ზუსტად იმ მოვლენებს, რაზეც უნდა მილაპარაკა და დანარჩენი გონება ყველას აქვს და გაიაზრებს რა, როგორ და რანაირად. გისურვებთ წარმატებას და მშვიდობას რა. ყველაზე მთავარი მაინც მე ვფიქრობ მშვიდობა არის ჩვენ სერში და ჩვენს ხალხში. არა ისეთი კოცები რო ქტენია ოპერაციას. რეალური მშვიდობა მოდის აბსოლუტურად სხვანაირი მოტივაციით და სხვანაირი გრუნტით მოდის. და ყველას მინდა აქედან უთხრა, ვინც მიყურებს მე ამ ვიდეო ჩართვაში, გამოიწერეთ ჩემი ვიდეო არხი, გამოყევით ჩემ გვერდს, რომ ხშირად შევძლოთ ერთმანეთთან კომუნიკაცია. აი ეს სათხოვარი ნამდვილად მექნება, იმიტომ რომ ქართული ოცნების პროპაგანდისტული
არხები, როგორც არის იმედის ტელევიზია, აი მამ საზოგადოებრივმა უწყებელზე არაფერს არ ვეწვიქეთ, დაცების იმედი, ტრიბუნა, რაღაცა ესე პირველი, ეგრეთ წოდებული მთავარი და კიდე რა ვიცი, რამდენი აქვს რა. მე მაგათ თანხით და იმედი ნამდვილად ვერ ვაჯობებ ვერასდროს. წარმოუდგენელია რა. დავეციო მაგათ შესაძლებლობებს, მაგრამ მართალ სიტყვა შეუძლია კონკურენცია გაუკეთოს მათ ბოროტებას. ამიტომ ზუსტად ამაში გთხოვ თქვენ დახმარებას, მეტი მე არავისგან არაფერი ამჭირდება რა. მაგისთვის ვარ მე, რომ მაგაცინააღმდეგობა კუბა გაუწიო და მოვიხადო ჩემი მოქალაქეობრივი ვალი. გმადლობთ თქვენ ყველას, ვინც გამოიწერეთ ჩემი არხი და ვინც მიყურებით და ვინც მოგვიანებით მიყურებით.